Da საკრებულოს ხტომა ქუთაისში, თუმცა ხმაური განსახილო საკითხს არ გამოუწევია დაპირისპირების მიზეზი დეპუტატების განცხადებები გახდა. Ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, ფრაქცია ქართული ოცნება და პატრიოტთა ალიანსი ურთიერთგარიგებაში დაადანაშაულა, რასაც დაპირისპირება მოყვა დეპუტატებსა და დამსწრე საზოგადოებას შორის. დღეს იქნა მიღებული ლოგიკური გადაწყვეტილება და ის განცხადება, რომელიც დაწერა გადადგომასთან დაკავშირებით. Ბატონმა თამაზ მარგველაშვილმა დაკმაყოფილებული იქნა, სულ მალე აღუდგება, მერის მოვალეობა შეასრულებს ბატონი შოთა მურგულია. მინდა გითხრათ, რომ პატრიოტების და ქართული ოცნების თქვათ ერთობლივი ბიზნეს პროექტები ამ ბოლო დროს რაღაც კრიზის განიცდის, ერთმანეთში ვერ იყოფენ ფულს და ბიზნეს ინტერესებს, სწორედ ამის გამოისობით ხდება ეს ყველაფერი, რასაც მოყვა შოთა მურგულიას გადაყენება და დღეს უკვე საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენება. ანუ ეს არის ქართული ოცნების შიდა კლანური დაპირისპირება, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენ განცხადებაში.